ხართ რომ რუსაველის თეატრში უცხოეთში მოღვაწე ქართველი მომღერლის მანანა მენაბდის კონცერტი გაიმართა. საქველმოქმედო კონცერტ მარათონზე დები იშხნელების თამომავალმა განახლებული რეპერტუარი წარმოადგინა. ძველი სიმღერების არანჟირება სპეციალურად ამ კონცერტისთვის გაკეთდა. კონცერტში კამერული ორკესტრი, კამერეტა ჯორჯია და მოწვეული მუსიკოსები მონაწილეობდნენ. სპეციალურად ამ დღისთვის თბილისში, მოსკოვში მოღვაწე ქართველი პიანისტი ნიკა ნიკოშვილი, ნიკოშვილი ჩამოვიდა. მანანა მენაბდის თხოვნით გაყიდული ბილეთებიდან შემოსული თანხა დიმიტრი ცინცაძის სახელობის ფონდში გადაირიცხა. კონცერტი კულტურის სამინისტროს მხარდაჭერით გაიმართა. ძალიან აღელვებული ვარ. აღელვებული ვარ საოცრად, იმიტომ რომ იმხელა სიტყვა მოდიოდა მაყურებლისგან, იცით, აი ამ სიტყვოთი რაღაცნაირად ძალიან ივსები და ეს ღელვა უკვე რაღაცნაირად ამ იმაში გეხმარება, იცით, რომ გადააგორო ერთი სიმღერა, მერე მეორე, მერე მესამე და იცი ღელავ, როცა ახალი სიმღერაა, კიდე უფრო ღელავ და იცი საოცარია, როცა პირველ სიმღერას მღერი, ფიქრობ იმ სიმღერაზე, ახალ სიმღერაზე ფიქრობ, აი იმას როგორ შეასრულე მეორე. მე მგონი დღევანდელი პრემიერები შედგა. განსხვავებულია უკვე ემოცია, როდესაც ჩამოდიხარ შენ ქვეყანაში, აქ სულ სხვანაირი არის კონცერტი, უკვე სულ სხვა განწყობით გამოდიხარ, რამდენი მონატრებული ადამიანი, რომელიც გენატრება და ხედავ დარბაში ნაცნობ სახეებს, ეს საოცარი განწყობა არის. ეს კონცერტი ეძღვნებოდა ლეიკემით დაავადებულ ადამიანთა დახმარებას და მე ვიქნები ბედნიერი ადამიანი, თუკი ერთი ადამიანის პრობლემა მაინც მოგვარდება ამ კონცერტის შემდეგ.